ის გაავლით. 10 მეტრიანს გატაცდნენ, გაიჭრა ხაზი, ძალიან მწვავე შეტევა ერთი გადაცემა და აქ უბრალოდ უძლური იყო ბოლო მორაგბე ჩვენი. დათა არობელიძე, რომელიც გამორჩეულია სისწრაფით, თუმცა ხო, აი ამ ერთ გარღვევას ვინატრებდით, ამაზე უკეთეს შესაძლებლობას გაიჭრა ხაზი, ბოჭვა შესრულდა. რაო, დათა არობელიძემ შეასრულა ახლა ეს ბოჭვა გაჭრილ ხაზზე. ჯარიმის უპირატესობა, 9 ნომერი მეორედ ჯარიმდება ჩვენი უკვე. აჰმედი კარგად შევიდა იმ ინტერვალში, რომელიც გაიხსნა ჩვენს დაცვაში. მაგი ბოჭვა დავახევინეთ კიდევ ერთხელ უკან. ნებელელე იტევდა ამჯერად. მარცხენა ფლანგი. ხაზით კვლავ გაცუდებული ბოჭვები და მორიგი ლელო. მატჩის 22 წუთზე. თუ გვერღვევა ეს მწყობრი დაცვა, შემდეგ რა თქმა უნდა იმატებს სივრცეები ხაზში, მაგრამ გვაქვს მომენტები, სადაც აგრესიულ, ძალიან დომინანტ დაცვას ადამ ბურთის სისველი მიჩინა თავი, კარგად წამოიღეს ხელდახელ კონტრშეტევა აფრიკელებმა. უკანა ზონიდან ჩართვა, ნახე რა სისწრაფეზე შემოურბინა მთელ ჩვენს ხაზს და არ ვიცი. ულამაზესი, თუმცა ძალიან დასანანი ლელო მივიღეთ. სიაია აქტიური იყო საწყისი წუთებიდან, მაგრამ აი ახლა მივაბით ორი შეცდომა. საკუთარი 22-დან წამოიწყეს. რაქი არ გამოვიდა, სწრაფად გატანა, დიაგონალური გადაკიდება, რა ფინიშია! ბრავო! ბრწყინვალე ხსნით ჩვენი გრაფიდან ნულიანს ჩავიწერთ. ჯერ ხუთ ქულას დაველოდებით. გამოვიყვანეთ თამაშ გარეში მეორე ხაზი და შემდეგ დავარტყით. ძალიან კარგი იყო აქ ბრუნვში შეცვალზე შემოსული უკანა ხაზელი. აგრძელებს წინსვლას, რამდენი არა, რამდენი ბოჭვა გავაცუდეთ, მარჯვენა ფლანგი და იქნია აჰმედი შეძვრა თავისით, ეს ბოჭვაც გაფუჭდა. არ ვიცი, ძალიან დიდი რაოდენობა გვაქვს ბოჭვების გაცუდებული და ასე რა თქმა უნდა, რომ თამაშს ვერ მოვიგებთ. ძალიან კარგად და პრაგმატულად ჩათამაშებული ბურთი. კიდემდე.